მოგესალმებით, მე ცხრი არხის საინფორმაციო სამსახური პირდაპირ ეთერში ახალ ამბებს 12 საათზე ნინო ვარდოსანიძე გაგაცნობთ. ნახევარ საათში თბილისის საქალაქო სასამართლო მეგის ქარდავას საკითხის განხილვას დაიწყებს. სასამართლო ყოფილი მაღალჩინოსნისათვის აღმკვეთი ღონისძიების შეფარდების საკითხზე იმსჯელებს. მეგის ქარდავას რამდენიმე ბრალდება აქვს აყენებული, მათ შორის სამსახურებრივი გულგრილობა, რომელიც სექსუალური უმცირესობების ინფორმაციის მოპოვებით მათ მიმართ ძალადობასა და შეურაცხყოფას გულისხმობს. თუმცა პროკურატურის მოთხოვნა ამჯერად სერგო თეთრაძის გარდაცვალების საქმესთან დაკავშირებით აყენებულ ბრალდებას შეეხება. ადვოკატის განმარტებით ამ კონკრეტულ საქმეზე ქარდავას პოზიცია მისთვის უცნობია, თუმცა ბრალდებული სამართლებრივ დევნას პოლიტიკურ შურისძიებად აფასებს. მეგის ქარდავა საქართველოში არ იმყოფება, პროკურატურა მისთვის სამსახურებრივი და დიპლომატიური პასპორტების მოქმედების შეჩერებასაც ითხოვს. საქალაქო სასამართლო პარალელურად მეგის ქარდავას ძმის ლევან ქარდავას საკითხზე მსჯელობს. პროცესი ცოტა ხნის წინ დაიწყო. დაცვის მხარეს შუა მდგომლობით მიმართავს სასამართლოს, რომ ლევან ქარდავას აღმკვეთი ღონისძიების სახით პატიმრობა გირაოთი შეეცვალოს. კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის ყოფილ უფროს ბრალა დედება უკანონოდ თავისუფლების აღკვეთა და სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტება. ეს იხილება სასამართლო განიხილავს ლევან ქარდავასთვის აღმკვეთი ღონისძიების შეცვლის საკითხს ჩვენი შუამდგომლობის საფუძველზე. მას ნოემბერში შეეფარდა დაპატიმრება და მას შემდეგ იმყოფება პატიმრობაში. გუშინ შემოვიტანოთ შუამდგომლობა პატიმრობის გირაოთი შეცვლასთან დაკავშირებით. ახლა 12-ის ნახევარზე გამართება სასამართლოს ხდომა. ჩვენ დაცვის მხარეს გვაქვს საკმაო არგუმენტები იმასთან დაკავშირებით, რომ ლევან ქარდავა არ იმყოფებოდეს ციხეში და შეფარდებული ჰქონდეს უფრო მკაცრი აღკვეთი ღონისძიება და ვითხოვთ პატიმრობის შეცვლას გირაოთ. ირაკლი ოქროაშვილის სასამართლო პროცესი კი დღეს აღარ გამართება. სასამართლოს თავდაცვის ყოფილი მინისტრის მიმართ უკანონო შეიარაღებული ფორმირების შექმნის საკითხთან დაკავშირებით უნდა ემსჯელა და ბრალდების მხარეს ნივთმტკიცებები უნდა წარმოედგინა. რა მიზეზით გადაიდო დღევანდელი პროცესი, ნუცა აბაშიძე ისაუბრებს პირდაპირ ეთერში. ნუცა, გისმენთ. დღევანდელ პროცესზე ბრალდების მხარეს უნდა წარმოედგინა საქმის ნივთმტკიცებულებები, თუმცა უსაფრთხოების დაცვის მიზნით მათ იარაღი და ტყვიაწამალი პროცესზე არ წარმოადგინეს, რის გამოც სასამართლო პროცესი ხვალ 11 საათისთვის გადაიდო. ხვალ 11 საათზე ნივთმტკიცებულებებს ადგილზევე დაათვალიერებენ მოდულის შენობაში, რის შემდეგაც თბილისის საქალაქო სასამართლოში განახლდება საქმეზე მსჯელობა. პროკურატურამ ვერ წარმოადგინა და როგორც მათ ახსნეს იმიზეზით, რომ ეს უსაფრთხო არ იყო, მისი გადაადგილება და სასამართლო შემადგენლობის უსაფრთხო არ იყო და ხალხისთვის გადაიდო პროცესი მოდულის შენობაში, ადგილზე უნდა დავათვალიეროთ აღნიშნული არსენალი. ბრალდება მიცოდა, რომ წარმოსადგენი იყო აღნიშნული მტკიცებულებები და თუ აქ ვერ წარმოადგენდნენ და მომზადებული უნდა ყოფილიყო, რომ ადგილზე თვითონ დააყენა, ადგილზე დათვალიერება და ესეც ვერ იქნა უზრუნველყოფილი, ამიტომ ჩემთვის გაუგებარია ნივთიერმტკიცებულებებთან დაკავშირებით საერთოდ რა ხდება და რატო არის ეს ნივთიერმტკიცებულები ორ და სამ შენობაში, ესეც ვერ გავიგე. დღევანდელ პროცესზევე უნდა დაკითხულიყო მოწმის სტატუსით ირაკლი ოქრუაშვილი, თუმცა მისი დაკითხვაც ხვალისთვის გადაიდო. სავარაუდოდ შეიარაღებული ფორმირების შექმნასთან დაკავშირებული საქმის განხილვა ხვალ უკვე საბოლოოდ დასრულდება. მადლობა ნუცა, ეს იყო ნუცა აბაშიძე საქალაქო სასამართლოდან. დაკავებული აჭარის კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის ყოფილი უფროსი თემურ პატარიძე, რომელიც მეცხრე არხის ინფორმაციით ეგრეთ წოდებული მოდული შენობაში ყავთ გადაყვანილი. ადვოკატს უკვე ესაუბრა ჩვენი კორესპონდენტი თამარ გოგესაშვილი, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება. თამარ, რა სედავებიან თემურ პატარიძეს და მიმდინარეობს თუ არა მისი დაკითხვა ამ წუთებში? აჭარის კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის ყოფილი ხელმძღვანელი თემურ პატარიძე გუშინ დააკავეს შინაგან საქმეთა სამინისტროს სპეციალურ ოპერატიულ დეპარტამენტში. დაკითხვაზე მეორედ იმყოფებოდა, რის შემდეგაც მისი დაკავება მოხდა. ჩვენ ტელეფონით ვესაუბრეთ დაკავებულის ადვოკატს, რომელმაც განგვიმარტა, რომ გამოძიება პატარიძეს სისხლის სამართლის კოდექსის 323 მუხლის პირველი ნაწილით გათვალისწინებულ დანაშაულს ედავება, რომელიც თანამდებობის ბოროტად გამოყენებას გულისხმობს.
თანხმობს. სხვა როგორც ადვოკატმა გვითხრა, საქმეში ფიგურირებს სამი ეპიზოდი, მათ შორის ერთ-ერთი ეპიზოდი გულისხმობს სახელმწიფო ბიუჯეტის სასარგებლოდ ავტომობილების შეძენას და ჩუქებას, ასევე საქმეში ფიგურირებს იარაღი, რომელიც მოქალაქემ შეიძინა და შემდეგ პატარიძეს საჩუქრად გადასცა. ადვოკატის ინფორმაციით, პატარიძისთვის ჯერ ბრალი არ წაუყენებიათ, ბრალის წაყენება დაკავებიდან 48 საათში უნდა მოხდეს. მე შეგახსენებთ, რომ თემურ პატარიძემ აჭარის კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის უფროსის თანამდებობა 2012 წლის აგვისტოში დატოვა. ის არჩევნების შემდეგ სახელმწიფო დაცვის სამსახურში მუშაობდა. თემურ პატარაძის დაკავების დეტალებზე ეს იყო თამარ გოგესაშვილი. მთავარმა პროკურატურამ პოლიტიკურ დევნილთა სტატუსის მქონე 25 პირიდან 9-ზე ინტერპოლით გამოცხადებული საერთაშორისო ძებნა შეწყვიტა. მიუხედავად ამისა, პროკურატურა მათ მოუწოდებს, რომ დსთ-ს ქვეყნების გავლით სამშობლოში დაბრუნებისგან ერთი კვირის განმავლობაში თავი შეიკავონ, რადგან ამ ორგანიზაციის წევრ სახელმწიფოებში სხვა ტიპის ხელშეკრულებები მოქმედებს და საჭირო პროცედურების გავლას დრო სჭირდება. ამ დროისათვის საერთაშორისო ძებნა შეწყვეტილია მიხეილ ქარელზე, ბიძინა გიორგობიანზე, ჯემალ ქარკუს ზე, გიორგი ქადაგიშვილზე, ლევან ხაკაძეზე, გურამ გოგუაზე, მელიქ რაისიანზე, ილია რამიშულსა და იასონ ჩიხლაძეზე. წითელი ცირკულარით აღარ იძებნება ვლადიმერ ბედუკაძეც, რომელმაც პროკურატურის ინფორმაციით სამართალდამცავ სტრუქტურებთან თანამშრომლობა გადაწყვიტა. 25-ვე პირს ერთი კვირის მანძილზე ეტაპობრივად მოეხსნება საერთაშორისო ძებნა, მაგრამ მთავარი პროკურატურა ახლა აქვეყნებს სპეციალურ განცხადებას და მოუწოდებს პოლიტიკურ დევნილებს, რომ გარკვეული დროის პერიოდში, დაახლოებით ერთი კვირის პერიოდში, თავი შეიკავონ ქვეყანაში დაბრუნებაზე. თუ მე სწორ ინფორმაციას ვფლობ, რაც თბილისში დაბრუნდი, ერთ-ერთი უნდა იყოს ბატონი ბედუკაძე. არის მოლოდინი იმისა, რომ მას ამით გაუადვილდება პროკურატურასთან თანამშრომლობა. სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში შესატანი ცვლილებების პროექტზე მსჯელობენ დღეს საპარლამენტო კომიტეტებში ცვლილების საფუძველზე ყოფილი თუ მოქმედი თანამდებობის პირებთან დაკავშირებულ სისხლის სამართლის საქმეებს ნაფიც მსაჯულები განიხილავენ. საკითხს დღეს პირველი მოსმენით განიხილავს პარლამენტის იურიდიულ საკითხთა და ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტები. დღესვე გამართება ბიუროს ხდომა და პარლამენტის რიგარეშე სესია. საპარლამენტო უმცირესობის და უმრავლესობის წარმომადგენლებს მირიან გორგოძე ესაუბრა. მირიან, რა პოზიცია აქვს დეპუტატებს? ცვლილებების არსი, რომელიც სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში შედის და რომელსაც აი სწორედ ამ წუთებში ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტში განიხილავენ, არის ის, რომ მიმდინარე წლიდან თბილისისა და ქუთაისის სასამართლოები ნაფიც საჯულთა მონაწილეობით იმ პირთა სისხლის სამართლის საქმეებსაც განიხილავენ, რომელთა მიმართ მაღალი საზოგადოებრივი ინტერესი არსებობს. ბუნებრივი აქ საუბარია ყოფილი თანამდებობის პირთა მიერ ჩადენილ დანაშაულებებზე, ეგრეთ წოდებულ სამოხელეო დანაშაულებებზე, აქამდე მოქმედი კანონმდებლობით ნაფიც საჯულები ხოლოდ განზრახ მკვლელობებთან დაკავშირებულ საქმეებს განიხილავდნენ. უმრავლესობა ამბობს, რომ ამ საქმეებთან დაკავშირებით არსებობს საზოგადოებრივი ინტერესი და ამიტომ ამ კანონპროექტს დაჩქარებული წესით განიხილავენ, რადგან მათი თქმით, მათ სურთ, რომ საზოგადოება მაქსიმალურად უნდა იყოს ჩართული ამ საქმეების განხილვაში და ჰქონდეთ ამ საქმეების ირგვლივ აბსოლუტურად სრული ინფორმაცია. რაც შეეხება უმცირესობის წარმომადგენლებს, ისინი კანონპროექტს არ ეთანხმებიან, ამბობენ, რომ მოუმზადებელია ეს ინიციატივა და თავის მხრივ ალტერნატიულ წინადადებას თავაზობენ. უმრავლესობის წარმომადგენლებს, როგორც ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები ამბობენ, ნაფიცი მსაჯულების განსახილველი საქმეების არეალი უნდა გაიზარდოს და მათ ნაფიც მსაჯულება არ უნდა განიხილოს მხოლოდ სამოხელეო დანაშაულებები, არამედ სხვა მუხლებით გათვალისწინებული დანაშაულებებიც, მაგალითად საუბარია იგივე ქურდობაზე, ყაჩაღობაზე, გაუპატიურებაზე. ასევე უმცირესობის წარმომადგენლების ასეთ ნაფიც მსაჯულებმა ეს საქმეები უნდა განიხილონ არამედ ქუთაისისა და თბილისის სასამართლოებში, არამედ ბათუმის სასამართლოს უნდა ჩაერთოს საქმეების განხილვაში. ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ ეთერში მოვიდეთ. ინიციატივას დაჩქარებული წესით განვიხილავთ სწორედ იმიტომ, რომ არსებობს ძალიან მაღალი ინტერესი საზოგადოების მხრიდან კონკრეტულად ნაფისაჯულთა სასამართლოს მიმართ და სასამართლოს განშეთ საქმეებზე. ეხა წარმოდგენილი ცვლილების აზრი ის არის, რომ გაფართოვდეს ნაფისაჯულთა განშეთობა და გაფართოვდეს იმ პირებზე, რომლებსაც ეკავათ ან უკავიათ თანამდებობა განსაზღვრული კანონით საჯარო სამსახურში ინტერესთა შეუთავსებულობისა და კორუფციის შესახებ. ჩვენი ალტერნატიული კანონპროექტი ითვალისწინებს უფრო სერიოზულ მიდგომებს ნაფისაჯულების ინსტიტუტთან დაკავშირებით. კერძოდ საუბარი იმაზე, რომ ნაფისაჯულთა სასამართლო განიხილოს როგორც სამოხელეო დანაშაულში ბრალდებული პირების საქმეები, ასევე ძარცვა, ყაჩაღობა, გაუპატიურება
გაეხმარება და სხვა სერიოზული დანაშაულებებიც. ასევე გაფართოვდეს იმ სასამართლოების ჩამონათვალი, რომლებიც იხილავენ ასეთ ტიპის საქმეებს. დღეს არის ეს თბილისის და ქუთაისის სასამართლო, დაემატოს ბათუმის სასამართლო. დიახ, გარდა ამ საკითხისა, ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტში დეპუტატები დღეს პროკურატურის შესახებ კანონში შესატან ცვლილებებზეც იმჟელებენ. ამ კანონპროექტის არც მდგომარეობს იმაში, რომ განისაზღვრება იუსტიციის მინისტრისა და მთავარი პროკურორის უფლებამოსილებების ერთმანეთისაგან მკვეთრად გამიჯნა და ამავე დროს იუსტიციის სისტემაში პროკურატურის დამოუკიდებელ ორგანოს ჩამოყალიბება მოხდება. რადგანაც ამ საკითხების განხილვა მიმდინარეობს დაჩქარებული წესით, არ არის გამორიცხული, რომ დღეს დეპუტატებმა ეს საკითხები პლენარულ სესიაზეც გაიტანონ. მე შეგახსენებ იმას, რომ დღევანდელი რიგარეშე პლენარული სესია 16 საათისთვის არის დანიშნული. პარლამენტში განსახილველი საკითხების შესახებ მირიან გორგოძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. დევნილთა და განსახლების მინისტრმა დავით დარახველიძემ მოსკოვის გამზირზე მდებარე ერთ-ერთი შენობა დაათვალიერა, რომელსაც აფხაზეთიდან დევნილი 18 ოჯახისთვის რეაბილიტაცია უტარდება. შენობის რეაბილიტაცია დევნილთა ინტერესების გათვალისწინებით მოხდა. მინისტრის განცხადებით, ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც სამინისტროსა და დევნილებს შორის პრობლემები დიალოგის რეჟიმში წყდება. ჩვენ მოვინახულეთ თუ როგორ მიმდინარეობს მშენებლობა ბაბუცის ქუჩა 12-ში იმ დევნილებისათვის, რომლებმაც ნებაყოფილობით დატოვეს ფართები და მათ ჰქონდათ გარდაუვალი აუცილებლობა, საჭიროება ბინით დაკმაყოფილებისა. ჩვენ მათ მივეცით პირობა, რომ თებერვლის ბოლომდე განვასახლებდით. ამიტომ მე მოვინახულეთ როგორ მიმდინარეობდა სამუშაოები, როგორ მიდის ჩვენი პირობა და დარჩი მაყოფილი. საჯარო სკოლებისა და რესურს ცენტრების თანამშრომელთა პოლიტიკური შეხედულებების გამო სამსახურიდან გათავისუფლების საკითხების შემსწავლელი კომისიის წევრები სკოლებიდან გათავისუფლებულ პედაგოგებს შეხვდნენ. კომისიის სახელზე სამინისტროსა და შესაბამის რესურს ცენტრებში 2013 წლის 14 იანვრის ჩათვლით 830 განცხადება შევიდა. ამ ეტაპზე 250-მდე განცხადების პირველადი განხილვა მოხდა. სპეციალური კომისია მხოლოდ იმ შემთხვევებს განიხილავს, რომელთაც ადგილი ჰქონდათ 2006 წლის 1 იანვრიდან 2012 წლის დეკემბრამდე. კომისიაში შედიან განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მოადგილე და სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციები. კომისია პრემიერ-მინისტრის ინიციატივით დაარსდა. მოგეხსენებათ, რომ დაახლოებით 150-მდე განცხადება კომისიამ პირველად განიხილა და გარკვეული საკითხები გახდა აქტუალური. შესავლის მიზნით კომისიის სამუშაო ჯგუფის წევრებს ჭირდებათ დამატებითი ინფორმაციები და ჩვენ გადავწყვიტეთ წერილობითი კომუნიკაციის გარდა უშუალოდ გავკეთებია შეხვედრა, რამე თუ ესეთი საკითხის შესწავლა, ესეთი სირთული საკითხები მოგეხსენებათ პრაქტიკაში ფაქტობრივად არ ყოფილა ჩვენ საზოგადოებაში. კაი პედაგოგები არ უნდა დაიკარგონ, მე ასე მგონია და ამის გამო რომ თავდება ისე ასეთი შეხედულებები ისე შეიძლება ყველამ უნდა აკეთოს თავისი საქმე და აკეთოს კარგად და დაშუაში აქვს პოლიტიკური მდგომარეობა. რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტრო 2013 წლის სამოქმედო გეგმას აქვეყნებს. მიმდინარე წელს ინფრასტრუქტურული პროექტების დაფინანსებაზე ბიუჯეტიდან 901 მილიონი ლარი გამოიყოფა, რომელიც გასულ წელთან შედარებით 180 მილიონი ლარით მეტი ღირებულების პროექტების დაფინანსებას გულისხმობს. ინფრასტრუქტურული ღონისძიებები განხორციელდება 4 ძირითადი მიმართულებით. რეაბილიტაცია იქნება საერთაშორისო და შიდა სახელმწიფოებრივი გზების 240 კილომეტრის საერთო სიგრძის საგზაო მონაკვეთებზე. განხორციელდება 30 ხიდის და 3 გვირაბის მშენებლობა. რეაბილიტაცია ასევე 50 მუნიციპალიტეტში სრულად აღდგება. წყალმომარაგების სისტემები ამასთანავე 2013 წელს სამინისტრო დაიწყებს რეგიონული ნაგავსაყრელების მართვის პროგრამის განხორციელებას. ერთი მილიონი ლარი დაიხარჯება სხვადასხვა სახის მუნიციპალური განვითარების პროექტებზე და პროგრამებზე, რომელსაც მუნიციპალური განვითარების ფონდი ხელმძღვანელებს. 130 მილიონი ლარი დაიხარჯება წყალმომარაგების ღონისძიებებზე სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში, 82 მილიონი ლარი დევნილთა სახლების მშენებლობაზე და მათი საყოფაცხოვრებო პირობების გაუმჯობესებაზე იქნება დახარჯული. როგორც გითხარით, ნაცვლად ფაქტიურად 2012 წელს დახარჯული 720 მილიონი ლარისა, ჩვენ 180 მილიონი ლარით მეტის დახარჯვის შესაძლებლობა გვეძლევა 2013 წელს.
ევროკავშირისა და საქართველოს მთავრობის ახალი პროექტი სისხლის სამართლის რეფორმის მხარდაჭერა საქართველოში. პროექტის მიზანი კანონის უზენაესობის გამტკიცება და ადამიანის უფლებების დაცვის ღონისძიებების გაძლიერება. პროექტის ბიუჯეტი 2 მილიონი ევროა და ის 30 თვის განმავლობაში გაგრძელდება. პროექტს საკონსულტაციო კომპანია Human Dynamics განახორციელებს. დღეს არის სისხლის სამართლის რეფორმის მხარდამჭერი პროექტის პრეზენტაცია ევროკავშირის მიერ. თქვენ იცით, ევროკავშირი ეხმარება ძალიან აქტიურად საქართველოს იმაში, რომ ჩვენ გქონდეს სამართლიანი კანონები სისხლის სამართლის სფეროში, გქონდეს ლიბერალური სისხლის სამართლებრივი სისტემა, რაც შეეხება არასრულ ზონებს, რომ ჩვენი ახალგაზრდა თაობა არ მოხვდეს პირველ რიგში საპატიმროში და თუ მოხვდება, შემდეგ მას გქონდეს გამოსწორების საშუალება. გარდა ამისა, ჩვენ ვაპირებთ, იცით, სისხლის სამართლის კანონის სერიოზულ რეფორმას და ამაშიც გვეხმარება ევროკავშირი. კომპანია აჭარა ენერგი 2007 საჯარო რეესტრის სააგენტოს ასევე სოფელ აჭარის წყალსა და მირვეთში მცხოვრებ 19 ოჯახს მიწების არასწორად რეგისტრაციის გამო სასამართლოში უჩივის. აჭარა ენერგი 2007 ერთ-ერთი იმ კომპანიებს შორის, რომელიც აჭარაში ჰესებს აშენებს. ინვესტორს 19 ოჯახისთვის კომპენსაცია უნდა გადაეხადა და მიწები შეესყიდა. დღეს კომპანიის წარმომადგენლები ერთ-ერთ ოჯახს შეხვდნენ და სარჩელის შესახებ აცნობეს. ინვესტორი არ აკონკრეტებს, რატომ ასაჩივრებს საჯარო რეესტრის გადაწყვეტილებას. მიწის მესაკუთრეები კი ამბობენ, რომ მიწის რეგისტრაცია არჩევნებამდე ერთი თვით ადრე კანონიერად მოხდა. აი, ეხავს გავიგე ყველაფერი. ამ თურქულმა კომპანიამ ისიულა სასამართლოში, რომ ეს მიწები ჩვენია, ჩვენ ვიყიდეთ ფინანსთა სამინისტროდან და აგინის დარეგისტრირებული არაკანონიერიაო. აი ესა ყველაფერი. ამ დროს დაგვირეგისტრით და იმან რა ქვია ძველმა მთავრობამ. არჩევნებამდე გამიფორმეს ნაკვეთი საკარმი და ხოდა ახლა ამჟამად დაგვიბარეს, რომ კალბია. თუ ჩვენ არ გავარკვევთ, არ გავანახლებთ ამ მიწის ნაკვეთებს, კომპენსაციას ვერ მიიღებთ. საქართველოს პარლამენტის წევრები ეკა ბესელია და ირაკლი ტრიპოლსკი ფოთის ბავშთა სარეაბილიტაციო ცენტრს სტუმრობდნენ. დეპუტატებმა ცენტრის აღსაზრდელებს სადღესასწაულო დღეები მიულოცეს და საახალწლო საჩუქრები გადასცეს. ფოთის სარეაბილიტაციო ცენტრი ადგილობრივი ბიუჯეტიდან ფინანსდება და 15 მიუსაფარ ბავშვს მფარველობს. ფოთის მაჟორიტარი დეპუტატი ეკა ბესელია მათ თანადგომასა და დახმარებას დაპირდა. ერთად მიულოცეთ ახალი წელი, შობა და ძალიან მიხარია, რომ კიდევ ერთხელ მომეცა შესაძლებლობა ამ არაჩვეულებრივ ბავშვებთან შეხვედრას. მაინტერესებდა როგორ იყვნენ მოწყობილები ბავშვები, იმიტომ რომ ასეთი სახლი მე დუშეთში, საიდანაც ვარ, მაჟორიტარი იქაც არის, ისინიც მომინახულებმე საშობაოდ იქ ვიყავი. ძველი ახალწელს აგერვარ ფოთში. ხოდა ძალიან მიხარია, რომ ალბათონმა ეგა მაუსრულა ის ოცნებები, რაც ამ ბავშვებს შეპირდა. ახალი წელია და მე და მეგობრებმა მეგობრებმა ძალიან ბევრი ახალი საჩუქარი მივიღეთ და ძალიან მიხარია. აჭარის მთავრობის თავმჯდომარე მარჩილ ხაბაძემ და პატა ბურჭულაძემ ბათუმელებს მახათას მთაზე მიმდინარე ისტორიული მშენებლობის დეტალები პირადად გააცნეს. შეხვედრას ადგილობრივი მთავრობის და უმაღლესი საბჭოს წევრები, ასევე კულტურის სფეროს წარმომადგენლები და ბიზნესმენები დაესწრნენ. შეხვედრაზე მისულ მასტუმრებმა ოთარ ლითანიშვილის დოკუმენტური ფილმი ღირსარს ჭეშმარიტად ნახეს, რომელიც ათონის მთის ქართველთა მონასტერს ივერონსა და მახათას მთაზე მიმდინარე ივერონის ღვთისმშობლის სახელობის ტაძრის ისტორიულ მშენებლობას ასახავს. საღამოზე აჭარის სახელმწიფო ასამბლეის ფოლკლორულმა გუნდმა პატრიარქის მიერ შექმნილი ღვთისადიდებელი საგალობელი შეასრულა. პრეზენტაციის ბოლოს კი ყველა სტუმარს საჩუქრად ივერიის ღვთისმშობლის ხატის მცირე ზომის რეპროდუქცია, ლოცვანის კრებული და კეთლის კალენდარი გადაეცა. საზოგადოებასთან შეხვედრამდე არჩილ ხაბაძესა და პაატა ბურჭულაძეს მეუფე დიმიტრიმ საპატრიარქოს რეზიდენციაში უმასპინძლა. სადირკე ლუკი აშენებულია და თავარი მშენებლობა გაზაფხულზე განახლდება და ძალიან მალე აშენდება ეს და მე კიდევ ერთხელ აი მინდა ვთქვა თქვენ რომ ეს გადაცეთ გაუშაცეთ. მე ყველას ვთქვა რომ დროზე მოვიდეს, ვისაც სურვილი აქვს, იმიტომ ძალიან მალე აშენდება ეს ტაძარი და მე არ დარჩეს ვინ მოყვაყოფილო, რატომ არ ვიცოდი, რატომ ვერ მოვასწარე, რატომ ვერ მოვედი. პროექტის შესახებ ვიცი, კეთდება უდიდეს საქმე, თითოეულ ქართველი დიდარი ხარები არის ჩართული ამ პროექტში და არის ძალიან მნიშვნელოვანი და კომპეტენციის ასახეთო. საგერის საბავშვო ბაღის პედაგოგებმა წინა საახალწლოდ პრემიები ვერ მიიღეს. ადგილობრივმა თვითმართველობა მათი მოთხოვნა 20 ლარიანი პრემიების გაცემაზე არ დააკმაყოფილა. პედაგოგებისათვის უცნობია, რატომ ვერ მოხერხდა მათთვის მცირედი პრემიის გაცემა, მაშინ როდესაც საკრებულომ საკუთარ თანამშრომლებს ხელფასის 100% პრემიების სახით ჩაურიცხა.
მარინა ბურჯალიანს როთხოვნით თუ რამე იქნებოდა საშუალება რომ გამოიყოთ თანხა მან დაწერა ეს განაცხადი მიიტანა საკრებულოში ეს ნამდვილად ვიცით და საკრებულოში უკვე ვარი უთხრეს იმ 20 ლარზე ბავშვების სიცოცხლეს დარვა გვაქვს საქმე ყველანი დაძაბულები ვართ და ცოტა რაღაცა აი სიხარული იქნებოდა ჩვენთვის რომ აი თავრობას ხელისუფლებას ჩვენთვის ეს ცოტა დანამატი რაღაცა გამოეწირათ ყველამდე დაცებულების მოსამსახურებზე რამდენადაც მეჩეს არ გაცემულა. მათი მოთხოვნა რომ ერთჯერადად ბიუჯეტში შესულიყო ცვლილება და გამოყოფილიყო თანხა, გაზრდილიყო ხელფასის ფონდი იმოტივით რომ წლის ბოლოსთვის დაუშვათ 28-ში იყო საკრებულო სხდომა და 28-ში განხილვიყო საკითხი იმოტივით რომ გაზრდილიყო ხელფასის ფონდი და გაცემულიყო პრემიები, ეს არ მომხდარა. თუმცა ჩვენი საკრებულოსთან გამგებლობის სრული არის რომ ნებისმიერ საბეჭდო დაცებულებაში ხელფასის ფონდი იყოს მოწესრიგებული. ახალი ამბებით პირველ საათზე დაბრუნდებით, მე სწორედ ამ დრომდე გემშვიდობებით.